საქართველოში ტემპერატურა 36-დან 40 გრადუსამდე მერყეობს. სინოპტიკოსები ამბობენ, რომ ამ სეზონისთვის ეს ნორმალური ტემპერატურაა და ის აგვისტოში შენარჩუნდება. თუმცა ბავშვები, მოხუცები და ჭარბი წონის მქონე ადამიანები სითბური დაავადების ანუ მზის დაკვრის რისკის ქვეშ არიან. საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ჰაერის ტემპერატურა თითქმის 40 გრადუსს აღწევს, რაც ბევრი ადამიანის ორგანიზმისთვის ძნელადასატანია. ექიმი თერაპევტი მზია მგალობლიშვილი ამბობს, რომ სიცხეში ორგანიზმის დამცავი მექანიზმი გადაგრილების უნარს კარგავს, რის გამოც შესაძლოა სითბური დაავადება განვითარდეს. პირველ რიგში გრილი აბაზანა. Აუცილებლად გრილის სითხის დიდი რაოდენობით სითხის მიღება. Თავზე შეიძლება ცირწყალში დასველებული პირსახოცის შემოვლება, ასე ვთქვათ, გაკეთება და ასევე ყინულის პარკების დადება, როგორც იღლიების ფოსოში, ასევე სასართულის მიდამოებში, გრილის 11 საათიდან 6 საათამდე. Არ არის სასურველი და მიზანშეწონილი გარეთ სიარული და თუ მაინც აუცილებელია გარეთ გამოსვლა. Სითბური დაავადების რისკის ქვეშ ბავშვები, მოხუცები, ქრონიკული დაავადებების მქონე და ჭარბი წონის მქონე ადამიანები არიან. ამიტომ ექიმების რჩევაა, რომ ისინი შუადღის მზეს მაქსიმალურად მოერიდონ და ბევრი სითხე მიიღონ. მილისელების სიცხისგან თავის დაღწევა შეძლების დაგვარად ცდილობენ. Ხას საერთო დავშავინდა, რომ არ მიყვარს, მაგრამ იქიდან გამომდინარე ძალიან ცხავა, აუცილებელია და ვცდილობ, რომ საკმარისი რაოდენობა მაინც მივიღო. ზაფხულის ცხეებთან თავის დასაცავად ყველაზე კარგი საშუალებაა წავიდეთ აკვაპარკში, გავერთოთ, გავხიარულდეთ თან, გავგრილდეთ ასევე და რა ვიცი, ზღვაც კარგია და სასიამოვნო. გარემოს ეროვნული სააგენტოს მთავარი სინოპტიკოსის დოდო გვაზავას თქმით, ზაფხულისთვის ჰაერის ეს ტემპერატურა ნორმალურია. Თბილისში ფაქტი ფიქსირდება 35-36 გრადუსი, დასავლეთში 40-საც მიუახლოვდა აირის თერმომეტრი. რაც შეეხება ცხელამინდები, შენარჩუნდება 28-ის ჩათვლით. 28-ში დღისით შესაძლებელია ცალკეულ რაიონში გაწვიმდეს, მაგრამ ეს ტემპერატურაზე იმდენად ვერი მოქმედებს. 28 ივლისიდან 1 კვირის განმავლობაში ტემპერატურა რამდენიმე გრადუსი დაიწევს, თუმცა ცხელი ამინდი აგვისტოში შენარჩუნდება.